ვინაიდან მართვის მოწმობის ქურათა სისტემა ამოქმედდა, მართვის მოწმობას ქულები 50-ზე მეტი წესის დარღვევის შემთხვევაში ჩამოაგდება საგზაო მოძრაობის შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებების თანახმად მართვის მოწმობას 100 ქულა ენიჭება, ხოლო თითეული ადმინისტრაციული სამართალ დარღვევა ამ 100 ქულიდან შესაბამისი ქულის ჩამოკრებას გამოიწვევს. მართვის მოწმობაზე დარიცხული ქულების ჩამოკრება ვიდეო ჯარიმის შემთხვევაში არ მოხდება, ის მხოლოდ მაშინ იმოქმედებს, თუ მძღოლს კანონდარღვევის შემთხვევაში პატრულის თანამშრომელი გააჩერებს და დააჯარიმებს. საკანონმდებლო ცვლილებას პარლამენტის წევრები ეხმაურებიან. უმრავლესობისგან განსხვავებით ქულათა სისტემის ამოქმედებას ოპოზიცია აკრიტიკებს. ამ კანონმა უნდა დაარეგულიროს ბევრი რამ და დაგვაბრუნოს იმ სტანდარტში, რასაც ქუჩაში მოძრაობის წესრიგი ქვია და სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში სრული იგნორირებით ხორციელდება, რაც ჩვენ ქვეყანას საკმაოდ მძიმე მის უქმნის და რაც უფრო მთავარია, ძალიან ბევრი ადამიანის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს აგდებს საფრთხის ქვეშ. განსაკუთრებულია, შემსუბუქებული ვარიანტი მივიღეთ, ისე რომ უკონტაქტო დასტური დარღვევისა არ გახდება საფუძველი ქულის მოკლების, მაგრამ მნიშვნელოვანია თვითონ ასეთი ცოცხლად ურთიერთობა პატრულთან, პროფესიონალურ პატრულთან, რომელიც საქართველოს ჰყავს, რომ ამ შემთხვევაში იყოს ადამიანური ფაქტორიც ჩართული ამ ქულების სისტემის რეალიზაციაში. Მე ვფიქრობ, რომ ყველასათვის მისაღებია და საზოგადოება მოითხოვს ამ ცვლილებას, მოითხოვს გამკაცრებას, მოითხოვს ელემენტარულ წესრიგს ქუჩაში მოძრაობისას. ვიდეო კამერების ძალიან დიდი რაოდენობით დამონტაჟებას და ვიდეო ჯარიმების სისტემის შემოღებას, ერთი სხვა რა თქმა უნდა ადმინისტრირების გაუმჯობესებას საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების თვალსაზრისით არის კარგი და სამართალდარღვევის გამოვლენა არის კარგი, თუმცა მეორე სხვა ნათელია, რომ 10-ჯერ და უფრო მეტად გაიზრდება ჯარიმების რაოდენობა და მიღებული კანონმდებლობა, რომ მძღოლებს დაევალებათ თავად ეძებონ დაჯარიმდნენ თუ არა სამინისტროს ვებგვერდზე და ასეთის ვერ აღმოჩენის შემთხვევაში მათ დაეკისრებათ ჯარიმის რამდენიმე მაგი ოდენობით საურავი, შემდგომ მოხდება მანქანის რეალიზაცია. ეს არის ძალიან არაპროპორციული წნეხი და ტვირთი დაკისრებული მოქალაქეებზე, ნაცვლად იმისა, რომ სახელმწიფო თავად ზრუნავდეს მოქალაქისთვის ჯარიმის ჩაბარებაზე, მისთვის ცხადად ახსნაზე რა დაარღვია და რა რაოდენობით ჯარიმა დაეკისრა. ეს ვალდებულებები ფაქტობრივად ქენად გადატანილია მძღოლზე, რაც მნიშვნელოვნად დაამძიმებს ამ ადამიანების მდგომარეობას, რაც თავარია ამას არანაირი პირდაპირი კავშირი საგზაო მოძრაობის უსაფრთხოებასთან არ ექნება.